Мале, комеди ჯგუფის ახალი სეზონი რუსთავიორზე. Комеди ჯგუფი მონატრებულ მაყურებელს უბრუნდება. How are you? How are you? How are you? We drink this Thailand humor. ვენის საყვარელი შოუები. დაიძრას დაბავი ამოწევი. ა, გისმენ. სასაცილო პერსონაჟები. აგა გიწერეთ, ჰა? ნუ, მაგარი პრესტიჟი მოი. თამამი პოლიტიკური და სოციალური იუმორი. კაცი ისე მოხალათი ჯიგენაცაი. რა თქმა უნდა ახალი სახეები. იმინა მაგრამ თამოც. Мале, мозолевит у нас сутхамтес намдули мамре. Мхиярулис сагамоები. Руставиорц.